მედა ჩემი შვილი 19 დღეა დღეს შიმშილოს. და როგორ ეთქო, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად ძნელია. მას აქვს რამოდენიმე დაავადება. მას აქვს უმძიმესი ოპერაცია გადატანილი ხერხემლის, სამი მალა მას აქვს ჩაკეტილი, მეხუთე ხერხემლის მეხუთე მალაში ფირფიტაუდებს, რომელიც არ მიიღო ორგანიზმა და გამოიწვია მაღალი არტერიული ცნებები, აქვს ქრონიკული მწვავე ცენტებადიტი, აქვს მწვავე ქრონიკული პანკრეატიტი, აქვს მწვავე ქრონიკული კოლიტი, აქვს იშემიური ინსულტი გადატანილი და მოვითხო ჩემი შვილის, მე უმორჩილესად თხო ყველას, ჩემი შვილის სიცოცხლე ბეწვზე კიდია, ასეთი ამამთხოფი ადამიანი 19 დღეა შიმშილობს. ჩემი შვილი თხოულობს და მეც ვითხო მისი საქმის გადახედვას სასწრაფოდ და სანამ საქმე გადაიხედება, ჩემი შვილი დროებით სასჯელისაგან გაანთავისუფლა. მან ყველა უწყებას მიმართა განცხადებით, მაქვს აგერკოპიო, ყველას მიმართა ადამიანთა უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს ქალბატონ ეკაბესელიას, საქართველოს იუსტიციის მინისტრ ქალბატონ ზიაწულუკიას, საქართველოს პარლამენტის წევრ ქალბატონ თინათიდაშოს, საქართველოს მთავარ პროკურორს ბატონ არჩილ კბილაშვილს. კონკრეტული შედეგი ჯერ არ მიმიღია შვილო, ჩემი შვილი 19 დღეა ავადმყოფის შვილი შიმშილობს და მიკვდება. ვის მოთხოვო პასუხი? ის მგებლობას ყველას იმპირს ვაკისრებ. ვისაც შეუძლია ჩემი დახმარება, ყველას ვთხოვ. პრემიერ-მინისტრს, პრეზიდენტს, პარლამენტის წევრებს, მინისტრს, ყველა მთავრობის წევრს. ჩემ შვილს რამე თუ დაემართა, პასუხი მგებლობას ვაკისრებ მათ. ჩემი შვილი ცოცხალი გამიბრუნო. თუ ჩემი შვილი დამნაშავეა, საფეს გადახედო სასწრაფო და ისევ შეამოწმო უკან, ჩემი შვილი არასდროს არ წარმოადგენდა საზოგადოებისთვის საშიშრებას და არც ახლა არ წარმოადგენს.